Koalicija Kartuli ოცნების ახალგაზრდული ფრთაკი ხელისუფლების სარეზერვო ფონდებიდან თანხების არამიზნობრივ გახარჯვაში ადანაშაულებს. ორასამდე მოზარდმა საპროტესტო აქცია პარლამენტის წინ გამართა. ახალგაზრდული ფრთის ერთ-ერთი ლიდერის განცხადებით, ყველა ახალგაზრდა ვალდებულია ამ პრობლემით დაინტერესდეს. აქციის მონაწილეები მთავრობას ერთადერთი კითხვით მიმართავენ, რატომ ვერ ეხმარება სახელმწიფო სტიქიით დაზარალებულ ოჯახებს. Koalicija Kartuli ოცნების ახალგაზრდული ფრთა უახლოეს მომავალში კახეთში ჩასვლას და ადგილობრივებისთვის ფიზიკური დახმარების გაწევას გეგმავს. აპირებენ რომ გააკეთონ მესამე სარეზერვო ფონდი, რაც თვით რომ არ შეიძლება ამის გაკეთება, რადგან ის 100 მილიონი საკმარისია ჩვენი აზრით და სწორედ იმას ვაპროტესტებთ, რომ ეს თანხები როგორ გაიხარჯა და სად რა წავიდა, ეს ყველაფერი არის გაუმჭვირვალე და საზოგადოება ამის შესახებ არ იცის არაფერი. თვით რომ აბსოლუტურად უკანონოდ არის დახარჯული ეს ფული, არავინ არ იცის სად წავიდა ეს ფული, ყველაფერი გამოიყენეს აბსოლუტურად პირადი ინტერესებისთვის და ჩვენ ამისთვის ვართ, რომ ეს ყველაფერი გავაპროტესტოთ და ხალხს დავანახოთ. ხოთრომ ეს ყველაფერი ხდება უკანონოდ. გამჭვირვალე გახდეს სად, რა, რისთვის და რამდენი იხარჯება. ეს ფული რეალურად უნდა იხარჯებოდეს თიკი დაზარალებული ადამიანებისთვის, რეალურად უნდა იხარჯებოდეს საქართველოს მოსახლეობისთვის და არ უნდა იხარჯებოდეს ერთი ადამიანის ავადმყოფური იდეების და განცდების და სურვილების დასაკმაყოფილებლად.